სინამდვილეში ცუდი ის კი არ არის, რომ შეცდომებს დავუშვებთ ცხოვრებაში, ან ფული არ გვაქვს, ან ბევრი რამ არ ვიცით. არამედ ის, რომ ამ ყველაფერს ვეჩვევით. თავიდან არ მოგწონს, შემდეგ ვითმენთ. შემდეგ ვფიქრობთ, რომ რაც არის, არის. და ეს არის ყველაზე დიდი შეცდომა. ვეჩვევით სამსახურს, რომელსაც ვერ ვიტანთ. ვეჩვევით ადამიანებს, რომლებიც ცუდად გვექცევიან და ტვინიც ფიქრობს, თუ არაფრის შეცვლა არ არის საჭირო, მაშინ შეიძლება ასე ცხოვრება. ყველაზე ცუდი ტკივილი კი არ არის. ტკივილი მოძრაობის სტიმულს მაინც გვაძლევს. ყველაზე ცუდია კომფორტში უსიხარულოდ ცხოვრება. როცა არც ცუდად ხარ და არც კარგად. უბრალოდ შეუმჩნევლად ამცირებ შენს სურვილებს. რომ ეს სურვილები თანხვედრაში მოვიდნენ შენს რეალობასთან. და ვერც კი ამჩნევ ისე წყვეტ ოცნებას. თუ ახლა საკუთარი თავი ამოიცანი, უბრალოდ დაუსვი შენს თავს შეკითხვა. მე ვცხოვრობ ჩემი ცხოვრებით, თუ უბრალოდ მივეჩვი ამ ცხოვრებაში არსებობას. მეტ სიძლიერეს, გამბედაობას, სიკეთეს და ბედნიერებას გისურვებთ, ჩემო ადამიანებო.